კონსტიტუცია, ქვეყნის ძირითადი კანონი. საქართველო არის დემოკრატიული რესპუბლიკა. ადამიანის ღირსება ხელშეუვალია და მას იცავს კანონი. ადამიანის სიცოცხლე დაცულია. მე ვარ გუგა, მე ვარ ქართველი. მე ვარ ლარა, მე ვარ აზერბაიჯანელი. მე ვარ დელიოტი, მე ვარ ინდუელი. მე ვარ ილაი და მე ვარ თურქი. მე ვარ ნანზი, მე ვარ ქურთი. ჩვენ ვარ დედამიწის შვილები. ჩვენ განათლები ვარ. ადამიანის თავისუფლება დაცულია. ის დაკავებისთანავე უნდა განემარტოს მისი უფლებები და დაკავების საფუძველი. დაკავებისთანავე შეუძლია მოითხოვოს ადვოკატის დახმარება, რაც უნდა დაკმაყოფილდეს. ადამიანის ძირითადი უფლებების გახორციელება პარტო და არ უნდა სხვათა უფლებები. ჩვენ ვართ სხვადასხვა რელიგიის ადამიანები. ყოველ ადამიანს აქვს წმენის, აღმოსავლობისა და სიმისის თავისუფლება. აზრისა და მისი გამოხატვის თავისუფლება დაცულია. საკუთრებისა და მემკვიდრეობის უფლება აღიარებულ და უზრუნველყოფილია. ყველა საკს თავისუფალი შრომის უფლება. ჩვენ გვაქვს უსაქმო პირობებში შრომის უფლება. ჩვენ გვაქვს განათლების მიღების უფლება. ჩვენ გვაქვს ჯანმრთელობის დაცვის უფლება. ჩვენ მიჩაპს გვაქვს ნება პარება მეუღლეთა უფლებები, თანასწორობასა და ნებაყოფლობას. დედათა და ბავშვთა უფლებები დაცულია. კონსტიტუცია განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის მომავალს. ჩვენ ვიცავს კონსტიტუციას.